თბილისი საერთაშორისო თეატრალური ფესტივალი გახდა ერთგვარი ესე ვთქვათ სივრცე, სადაც ჩვენ გვაქვს აბსოლუტური თავისუფლება იმისთვის, რომ ასე ვთქვათ განვიხილოთ თეატრი, რისთვის არის თეატრი, სად არის თეატრი, რატომ უნდა იყოს. Და რაც თავარია ვილაპარაკოთ და ყოველთვის მე მიხარია, რომ ჩვენი ფესტივალი გარკვეულწილად აქცევს ყურადღებას იმ სოციალურ-პოლიტიკურ ფონს, რომელიც ჩვენ ქვეყანაშია და პროგრამის შედგენისას აუცილებლად ითვალისწინებს. Amas, da, amis araerti magaliti arsebobs, rotsa lamis avad aktualuri spektaklebits ki zogjer daemtkhva ese, zogjer ki gamiznulat mokhda, rom vtkvat zustat im periodchi, rats khteboda chvens kveqanashi, chven khedavdit svadasva დადგმებში ამის ანარეკლს და ამ ხრევ ძალიან მნიშვნელოვანი იყო ვთქვათ ჩემთვის პირადად პოლონური დადგმა ვისკონტის ღმერთების დაცემის მაია კლეჩევსკას დადგმა იყო ძალიან მნიშვნელოვან პერიოდში ჩვენი ქვეყნისთვის ასევე შარშან და უშვათ წყალდიდობის შემდეგ როცა ხალხის მტერი ჩამოიტანეს რომელიც პირდაპირ ამ თემას ეხებოდა ეკოლოგიას, იმას თქვათ, როგორ უნდა გადაურჩეთ თქვათ ასეთ მოვლენებს, როგორ აფრთხილებს მთავარი პერსონაჟი, პროტაგონისტი დანარჩენ პერსონაჟებს, ასე ვთქვათ, რომ ამის საფრთხე არსებობს და როგორ ხდება ეს და რამდენიმე თვის წინ ჩვენ მქონდა იგივე სიტუაცია ქვეყანაში, რასაც ვუყურებდით სცენაზე. Spectacle ქმნიდა იმ სივრცეს, რომ ჩვენ გვეფიქრა საკუთარ თავზე, გვეფიქრა საკუთარ დროზე, ასე ვთქვათ. Ამ ხრივ არის ძალიან მნიშვნელოვანი და მით უმეტეს ჩემთვის, როგორც ვთქვათ, ქართულ თეატრში მომუშავე ადამიანისთვის, რასაკვირველია, ძალიან გასათვალისწინებელი რაღაცაც არის ხოლმე ეს, რომ ვთქვათ, ჩვენს ქვეყანაზე ძალიან ხშირად ლაპარაკობს ის სპექტაკლები, რომლებიც ჩვენს ქვეყანაში არ დადგმულა. იმიტომ რომ ვთქვათ, სამწუხაროდ ის პერიოდი იყო, როცა შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩვენს რეპერტუარში არ მოინახა ის თემები, რომლებიც ჩვენთვის აქტუალური იყო და ეს მოინახა დაუშვათ ბერლინის შაუბიუნეს ხალხის მტერში ან ოპოლეს ღმერთების დაცემაში. ამიტომ აი ვთქვათ, აი ესეთი ტიპის დისკუსიის მაპროვოცირებელიც არის ეს ფესტივალი და ამ ხრივ არის რასაკვირველია ძალიან მნიშვნელოვანი დაკვირვება, როგორ და რისთვის იყენებს მსოფლიო თეატრს და რისთვის ვიყენებთ თეატრს ჩვენ საქართველოში. ლევანდელ ფესტივალში საერთოდ მე მგონია, რომ ვთქვათ, ესე ერთნიშნად იკვეთება მეთქი რაიმე ტენდენცია, ამ ხრივ რთულია რომ ვთქვათ, მაგრამ მგონია, რომ ჩვენს ფესტივალზე გვაქვს ორი მაგალითად მნიშვნელოვანი სპექტაკლი, ეს იქნება ტადაში სუძუკის ტროელი ქალები, რომელიც ტრადიციული იაპონური თეატრის ესთეტიკიდან აღმოცენებული დადგმა, ასე ვთქვათ, და მეორე მხრივ ადიტი მანგალდასის ცეკვის კომპანია, რომელიც არის ინდური კათაკის, ასე ვთქვათ, თანამედროვებული ვერსია და ეს არის ადიტი მანგალდასი არის ლეგენდარული, ვთქვათ, მოცეკვავე და ქორეოგრაფი კათაკის. ამ ხრივ ჩვენ გარკვეულწილად ტრადიციული თეატრალური ფორმები გვაქვს წრელს ფესტივალში, ან ყოველ შემთხვევაში თანამედროვე შეხება ტრადიციულ ფორმებთან, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი მგონია ასევე სადისკუსიოდ. და მეორე მხრივ გვაქვს შაუბიუნეს მარია ბრაუნის ქორწინება, ეს არის ფასბინდერის ცნობილი ფირმის და ტექსტის მიხედვით, რომელიც უკვე შაუბიუნეს მეორე ვიზიტი იქნება საქართველოში, ტომას ოსტერმაიერის მეორე სპექტაკლს იხილავს ქართველი მაყურებელი, რომელიც ძალიან განსხვავდება იმ სპექტაკლიდან, რომელიც ჩვენ იმ სპექტაკლისგან, რომელიც ჩვენ ნახეთ შარშან, და ეს ძალიან კარგია, იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ, თქვათ, ესეთ მრავალფეროვანი გადაწყვეტილება არის, რომ თქვათ, სხვადასხვა სახე დავინახოთ ოსტერმაიერის. მე მგონია, რომ თქვათ, ფასბინდერის მოყვარული
მოყვარულებისთვის განსაკუთრებით საინტერესო იქნება ეს სპექტაკლი, თუმცა არა მხოლოდ იმიტომ რომ თავისთავად ესთეტიკურად უმდიდრესი სპექტაკლია მარია ბრაუნის ქორწინება და შესანიშნავი ანსამბლი მსახიობების, შაუბიუნეს მსახიობები თამაშობენ და მე მახსოვს თქვათ ჩემი შთაბეჭდილება ეს იყო რამდენიმე თვის წინ ნახე სპექტაკლი და თქვათ ასეთი 2 საათი უწყვეტი 2 საათის მანძილზე უბრალოდ ამოსუნთქვის შესაძლებლობას არ გაძლევთ ეს სპექტაკლი და მით უმეტეს ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ეს სპექტაკლი თვითონ გარკვეულწილად ენობრივი თვალსაზრისითაც იმიტომ რომ ესეთი ფასბინდერისეული ბრეხტიანული გაუცხოება თუ შეიძლება ვთქვათ, რომელიც ამ დადგმაში არის, ძალიან საინტერესო, ძალიან თანამედროვე და გადამუშავებული, ძალიან ბევრი რასაკვირველია ციტატა ფილმიდანაც ამ დადგმაში, თუმცა უპირველეს ყოვლისა მაინც რასაკვირველია თვითონ ფასბინდერის ციტატები, რაც მართლაც გვაოცებს იქ და როგორ არის ის გადამუშავებული სცენაზე, ანუ გარკვეულწილად კინო ესთეტიკა თუ შეიძლება ითქვას, მაინც შენარჩუნებული ამ დადგმაში და ჩემი აზრით ულამაზესი დადგმაა და არ შეიძლება ამის გამოტოვება. როგორც თქვი, დაუშვათ ერთ-ერთი კიდევ ჰაილაიტი, რომელიც წლევანდელ ფესტივალზე იქნება გამორჩეული სპექტაკლები, ეს არის აუცილებლად სანახავი ტროელი ქალები. მე მგონია რომ ვთქვათ სუძუკის ტროელი ქალების ნახვა და ჩამოტანა ვთქვათ კულტურული მნიშვნელობა აქვს გარკვეულწილად, იმიტომ რომ თვლი რომ მსგავსი მიდგომა ჩვენ ჯერ არ გვინახავს თეატრში, ყოველ შემთხვევაში საქართველოში ასეთი რამ ჯერ არ ჩამოსულა. ეს არის მნიშვნელოვანი ძალიან პრაქტიკოსი თეატრის, რომელიც ვთქვათ იკვლევს სხეულის ძალიან განსაკუთრებულ მონაწილეობას ტექსტის გაცოცხლების პროცესში. მე ვთვლი, რომ მაინც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იმ დადგმებს, იმ რეჟისორებს, იმ კომპანიებს, რომელსაც ჩვენს ფესტივალებზე წარმატება ხვდათ, გარკვეულწილად მათი სხვა ნამუშევარიც ვნახოთ და გარკვეულწილად უკეთ გავიცნოთ ეს რეჟისორები, ეს კომპანიები. მე ვთვლი, რომ თქვათ ასევე აი ერთ-ერთი ვთქვათ წლევანდელი ამ ტენდენციის გამგრძელებელი, ასე ვთქვათ, შეიძლება იყოს, რომელსაც მოგახსენეთ უკვე, შეიძლება იყოს თხის სიმღერებიც, რა კი გარკვეულ ფოლკლორულ ასე ვთქვათ საფუძველზე დგას და სწორედ ასევე, ისევე როგორც ვთქვათ ადიტი მანგალდასის კომპანია, ისინი ვთქვათ ირჩევენ თანამედროვე ლიტერატურას, ან თანამედროვე კლასიკას, თანამედროვე დრამატურგიას დაუშვათ და მოგვითხრობენ აი იმ ძალიან ავთენტური ენით, რასაც რითიც მოგვითხრობენ. ანუ ეს არის თითქმის ახლა ლირის სიმღერების შემთხვევაში, მაგალითად ეს იყო ვთქვათ ზდი გროტოვსკის მეთოდთან, როგორც ამბობენ გარკვეული გადაძახილი, სადაც ჩვენ ხედავდით ერთგვარ მელოდეკლამირებულ ტექსტს, რეჩიტატიულ ტექსტს, რომელიც თავის მხრივ ძალიან საინტერესო, ესეთი ლიტურგიული, ძალიან რიტუალური დადგმა იყო და ძალიან დიდი მოლოდინი გვაქვს, თუმცა ასევე ვთქვათ ეს იყო შექსპირი, ეს იყო ლირი და ამ შემთხვევაში უფრო იოლი წარმოსადგენი იყო ვთქვათ, რომ ასეთი რამის მიღწევა შეიძლება პოეზიით, მაგრამ წელს ჩვენ გვაქვს ალუბლი ბაღი და ამ შემთხვევაში განსაკუთრებით საინტერესოა რასაკვირველია, როგორ გაუმკლავდებიან ამ ტექნიკით, ვთქვათ, ერთი მხრივ პროზაულ ნაწარმოებს, მეორე მხრივ კი ფსიქოლოგიურ რეალიზმს, ასე ვთქვათ, როგორ დაშლიან მას. რა თქმა უნდა, ძალიან საინტერესო იქნება ჩემი აზრით და ერთ ამის გამოტოვება არ შეიძლება. მაგრამ რასაკვირველია, თბილისის თეატრალური ფესტივალი ყოველთვის ცდილობს, რომ იმ რესურსიდან გამომდინარე, რომელიც მას აქვს, აუცილებლად საუკეთესო ნაწილი ჩამოიტანოს და პროგრამის აწყობისას ის ყოველთვის გარკვეულ ამბავს ყვება და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს ქსოვილი, რომელსაც პროგრამა ქვია, ასე ვთქვათ, ეს გარკვეული ერთობა სპექტაკლების არის ძალიან ჭკვიანურად განსაზღვრული და აქვს თავისი დრამატურგია, ასე ვთქვათ, ამ პროგრამას. ის ძალიან ხშირად გვაჩვენებს ხოლმე ჩვენ როგორც თანამედროვე დრამას, ასევე კლასიკას, როგორც თანამედროვე ცეკვის თეატრს, ისე ვთქვათ, მოძრაობის სხვა ფორმებს და ამ ხრივ მნიშვნელოვანია, რომ ყველა
tu ara colșem tvoiași mravali mi marturile ba moi cu as programa, dar mi-e visul web de erta derti cu atra ceile paru ai cu tan zogativi cu atra tan concretuli, visul web de rom sora dai am gzit suaga e grzele bine festival, sroca ce am head out records, amumaval, ahal gazrdu, gargoziulat teatrs, asevel head out clasicoseps, asevel head out italian popularul tadgmeps, msoplioși, da, ai am hrug gargoziulat oila nișaris, titkos, șefsebuli programista, gek misas, italian nișnolovania, rocioen, rogos dramatul teatru head out det, rogos tanamedrove dramas head out det, isev head out det clasicul tadgmeps, tanamedrove clasicul tadgmeps, da, se șemdec. Amito ertaderti ai amas visurweb de alba. Rom, ai am gzit slaga e grzele bine festivalas programis dat genisas rom, șed genisas uprostoret rom, rom quella sahe, tanamedrove teatris, asa tkat odna umaint, da guana hos holme, hot lidan slam, de da tkat, da sebe visurweb dirog aizardos es festivalir.